გამარჯობათ, მე ირმა ინაშვილი ვარ. ეს ჩემი საავტორო გადაცემაა, სტუდია ნომერი 8. დღეს ერთად გავიაზრებთ, ვინდა როგორ ებრძვის დედა ეკლესიას, ვინდა როგორ ებრძვის ქართულ ცნობიერებას. მე საჯაროდ ვდებ ბრალს ქართულ ოცნებასაც და სააკაშვილ ბოკერიებსაც, რომ სწორედ ისინი ებრძვიან დედა ეკლესიასაც და ქართულ ცნობიერებასაც. ოღონდ ებრძვიან ერთმანეთისგან განსხვავებული ტაქტიკით. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ დღეს ფსევდოლიბერალიზმი გაბატონებულია დასავლეთში. თვით შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ფსევდოლიბერალიზმის მთავარი მედროშეა. ფსევდოლიბერალიზმის მედროშეები აგრეთვე არიან გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი, საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი, ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი და უამრავი სხვა ამერიკელი თუ ევროპელი პოლიტიკოსი. ფსევდოლიბერალიზმი თვით გამორკვევის თითქმის 40 წლიანი გზა განვლო და დღეისთვის კაფიოდ დაგვანახა საკუთარი მიზანიც, სტრატეგიაც და ტაქტიკაც. ფსევდოლიბერალიზმის მიზანი ახალი ადამიანის ფორმირებაა. ეს უნდა იყოს თითქოს მრავალფეროვანი, სინამდვილეში კი საკუთარ ვინაობაში დაეჭვებული და გაურკვეველი ადამიანი. ცხადია, ასეთი ადამიანის ფორმირებას ხელს უშლის წმენა, ეროვნული ცნობიერება, ენა, სქესი. ამიტომაც ყველა ქვეყანაში ფსევდოლიბერალიზმის სტრატეგია ერთნაირია. ეს არის ბრძოლა რელიგიასთან, ბრძოლა სამშობლოს ცნებასთან, ბრძოლა ეროვნულ ცნობიერებასთან, ბრძოლა ენასთან და ბრძოლა სქესთან. რაც შეეხება ტაქტიკას, იგი სხვადასხვა ქვეყნებში განსხვავებულია. საქართველოში ფსევდოლიბერალიზმის ტაქტიკა ძირითადად ეფუძნება ფსიქოლოგიურ ტერორს, პიროვნების შეურაცხყოფას, ნებისმიერი ავტორიტეტის აბუჩად აგდებას და ყოველგვარი ტყუილისა და სიბინძურის დაბრალებას. ვიმეორებ, ფსევდოლიბერალიზმის მთავარი მიზანია ახალი ადამიანის ფორმირება. ადამიანის, რომელიც თითქოს მრავალფეროვანი, სინამდვილეში კი საკუთარ ვინაობაში დაეჭვებული და გაურკვეველი ადამიანი. დღევანდელ საქართველოში ფსევდოლიბერალიზმის მედროშეები არიან სააკაშვილ ბოკერიებიც და ქართული ოცნების უმრავლესობაც. ქართული ოცნების მცირე ნაწილი კი ფსევდოლიბერალიზმის მძევალია. დღეს ფსევდოლიბერალიზმის სამსახურშია სააკაშვილ ბოკერიების ტელევიზიებიც და ქართული ოცნების მედია საშუალებებით, სააკაშვილ ბოკერიების NGO-ები თუ ექსპერტები და ქართული ოცნების ექსპერტებით. ქართულ ოცნებაში ფსევდოლიბერალიზმის მედროშე თავად ირაკლი კობახიძე და მისი ფრთა. ეს სრულიად ნათლად გამოჩნდა, როცა ფსევდოლიბერალები თავს დაესხნენ ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონატს. ქართული ოცნების ტელეარხები იმედი, რუსთავი ორი და საზოგადოებრივი მაუწყებელი ეკლესიის ლანძღვაში, ტყუილსა და ცილისწამებაში ეჯიბრებოდნენ სააკაშვილ ბოკერიების მხარდამჭერ ტელეარხებს. ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლაში აქტიურად არიან ჩართული მედია საშუალებები, როგორც ქართული ოცნების ინტერესების გამტარებელი ტელევიზიები იმედი, რუსთავი ორი და საზოგადოებრივი მაუწყებელი, ასევე ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს, ანუ სააკაშვილ ბოკერიას ტელევიზიები, თავარი და ფორმულა. ეკლესიის წინააღმდეგ აქტიურად იბრძვის ტევე პირველი, რომელიც არც სააკაშვილისა და არც ბოკერიასი, თუმცა ფსევდოლიბერალთან ნავშია მოკალათებული. ცხოვრება გალავანს მიღმა, კურიერი კვლავ ცდილობს გაარკვიოს, რა ხდება ნინო წმინდის ბავშვთა თავშესაფარში, სადაც გასული საუკუნეების დაშჯის მეთოდები მოქმედებს. საზოგადოება ვერ იღებს ამომწურავ პასუხს იმ 57 ბავშვის ბედზე, რომლებიც წლებია გარე სამყაროს მოწყვეტილები არიან. მათი გასაიდუმლოებული ცხოვრების შესახებ იცის ეკლესიამ და იცის იქ მომსახურე პერსონალმა, რომლის ნაწილზე სერიოზული ეჭვებია, რომ ბავშვებს არასათანადოდ ეპყრობიან. რეჟიმი, რომელიც ნინო წმინდის თავშესაფარში მოქმედებს, არასულ
მომწონებს უცხო პირებთან კონტაქტს უგრძალავს. ტერიტორიაზე კი უკვე სახალხო დამცველიც ვერ შედის. არასრულწლოვანი გოგოს გაუპატიურებისთვის დასამართლები მღვდელმთავრის ბავშვთა თავშესაფრები საქართველოში. რისთვის ხავს ჩაკეტილი უდედმამო ბავშვები ეპისკოპოს? ნინო წმინდის პანსიონთან დაკავშირებით მაღალსასულიერო იერარქებს ახალი გზავნილი აქვთ. მღვდელმთავრები ბოლო ორი დღე ამბობენ, რომ დაწესებულებაში ერთ-ერთ მეთოდად მეტანიებს ასახელებენ. მიტროპოლიტები დღეს უკვე ვეღარ უარყოფენ, რომ ბავშვებზე ძალადობის ფაქტები ნამდვილად არსებობდა. ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონატის ტერიტორიაზე შესვლა ფაქტობრივად შეუძლებელია. ქრონიკის გადამყები ჯგუფის რამდენიმე მცდელობა უშედეგოდ დასრულდა. აღსაზრდელები ბეტონის ღობიდან გვესაუბრებიან და გვეუბნებიან, რომ ტერიტორიაზე შესვლას პირადად მეუფე სპირიდონი აკონტროლებს. რა ხდება იმ კარებს მიღმა, რომელიც მეუფე სპირიდონმა საკუთარი გადაწყვეტილებით დახურა? სხალთელი ეპისკოპოსი ჟურნალისტებთან კვლავ დუმილს ინარჩუნებს. მეუფე სპირიდონი ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონთან დაკავშირებით მედიის არცერთ კითხვას არ პასუხობს. არცერთი ბრალდება არ დადასტურდა. ტელევიზიების და თავად სახალხო დამცველის ყველა ბრალდება ტყუილი აღმოჩნდა. პანსიონატი არ ყოფილა დაკეტილი. ახსაზრდელები იქ არავის ჩაუკეტავს და თავისუფლად გადაადგილდებოდნენ საჯარო სკოლაში, რომელიც პანსიონატის მოშორებით მდებარეობს. როცა ნინო ლომჯარია პანსიონატში შევიდა, ბავშვებმა მასთან საუბარი არ მოისურვეს, რასაც ქალბატონმა ნინო ლომჯარიამ ბავშვების გაუცხოვება უწოდა. ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, რომ ბავშვებს შიშები და ცრუ წარმოდგენები ჰქონდათ, რაც ჩვენსულაც არ გვიკვირს. იმ ერთთვიანი ფსიქოლოგიური ტერორის პირობებში, რაც ბავშვებს ლომჯარიამ და ტელევიზიებმა მოუწყვეს. ამასთან სახალხო დამცველმა ვერ დამალა, რომ პანსიონატში ვერაფერი აღმოაჩინა და მხოლოდ ბავშვების საბუთების მოწესრიგებაზე ისაუბრა. არ დადასტურდა არც მკვლელობები, არც გაუპატიურება, არც ბავშვების ცემატყება, არც არანაირი ძალადობა. მოკლედ, ყველაფერი ტყუილი აღმოჩნდა, მაგრამ ამ ტყუილისთვის არც არავინ დასჯილა და ცხადია, არც არავინ დაისჯება. იყო გარკვეული გაუცხოებაც ბავშვების მხრიდანაც, გარკვეული ცრუწარმოდგენები ან შიშები, ამიტომ დღევანდელი, ესე ვთქვათ, ვიზიტის მთავარი დანიშნულება იყო, რომ ჩვენ გავცნობოდით ბავშვებს, შევსულიყავით მათთან კონტაქტში. მორიგი ფაქტი, როდესაც მედია აშკარად ცრუობდა. კადრებში ვხედავთ, რომ ჟურნალისტ რატიწვერავას ფიზიკური დაპირისპირების დროს სასულიერო პირი იცავს და გადაეფარა. ტელევიზიებმა ეს ფაქტი, როგორც მღვდელმსახურის მიერ ჟურნალისტზე ძალადობა, ასე გააშუქეს. 50 ადამიანი მე მირტყავდა თავში წიხლებს, ხელკეტებით სასულიერო პირები იყვნენ. გავრცელდა ფოტოც, სადაც ჩანს ერთი სასულიერო პირი, მე არ ვიცი, აღარ მახსოვს, იმდენად მძიმე ვითარება იყო, იმდენად მძიმე ვითარებაში ვიყავი, არ მახსოვს ეს ადამიანი მიცავდა თუ პირიქით ფიზიკურად მისწორდებოდა, მაგრამ დაზუსტებით შემიძლია ვთქვა, რომ იქ იყვნენ სასულიერო პირები, რომლებიც ფიზიკურად მისწორდებოდნენ. ეს მედია საშუალებები, ანუ ქართული ოცნების და სააკაშვილ ბოკერიების ტელევიზიები მუდმივად უთმობენ ეთერს პოლიტიკოსებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც ეკლესიის მიმართ აგრესიულად და მტრულად არიან განწყობილი. სწორედ ამ ტელევიზიებმა მისცეს საშუალება ფსევდოლიბერალურ ჯგუფებს წამოეწყოთ და გაეაქტიურებინათ მართლმადიდებელი ეკლესიის დისკრედიტაციის პროცესი, ანუ გეგმა, რომელიც ფსევდოლიბერალებს დიდი ხანია მიზნად აქვთ დასახული. აქ ჩვენი სამშობლო დავიცვათ და მისი მომავალი, რომელსაც გვართმევს ერთის მხრივ საპატრიარქო და მეორეს მხრივ ივანიშვილი. ვეღარავინ ვეღარ ამოეფარება ვერც ქრისტეს ჯვარს და ვერც რელიგიას. ყველას გიპოვნით, ყველას გაგშიფრავთ, ყველა წარდგებით მართლმსაჯულების წინაშე. ოცნება და საპატრიარქო ერთად, ეს ხალხი გთვლიან, რომ შენ ხარ ჩვეულებრივი ყლე, ჩმორი, რომელსაც ტრაკი არ აქვს, რომ ხმა მოიღოს და რომელსაც ნებისმიერ დროს, როცა მოუნდებათ, მოواردები და თავში წამოგარტყავენ. გაგცეს პასუხი საქართველოს ეკლესიის მეთაურმა, პატრიარქმა ილია მეორემ. რატომ ყავს ეკლესიაში ბერები, მღვდლები და ეპისკოპოსები, რომლებიც ღიად მოუწოდებენ ადამიანებს ძალადობისკენ და თვითონაც თავს ესხმიან მოქალაქეებს? პასუხისმგებელი არის ბიძინა ივანიშვილი და სამწუხაროდ ილია მეორე. გაცეს საპატრიარქო მიმბრალდებებს, რაც მეუფე პეტრემ წაუყენა. გაცეს პასუხი და ეს არ იყო გუშინდელი დღე პასუხი. ამ პასუხს ჩვენ არ მივიღებ. საპატრიარქო, რომელიც არასოდეს არ დგას. პირდაპირ საუბრობენ, რომ
აქციის მონაწილეებმა უნდა იცალადონ მათთვის განსხვავებულ ადამიანებს და რომ ეს უნდა გააკეთონ ღმერთის სახელით თუ რაღაცა გაურკვეველი იდეოლოგიის სახელით, რომელიც ამ ადამიანებს აქვთ. როგორი შირმაც არის ამ ხელისუფლებისთვის პროდასალური კურსი, ზუსტად ისეთივე შირმა ქრისტე და სიყვარული ჩვენი ეკლესიისთვის. კრიმინალები, კვლელები, მოწალადეები, თავრობა ეკლესია კრიმინალი. ვისია პასუხისმგებლობა პირველ რიგში ხელისუფლების და მერე იმ შაუბნელი ძალების, რომლებიც საპატრიარქოსთან ძალიან შეხმატკმილებულად და ორკესტრირებულად მოქმედებენ. ორი ადამიანია ამაზე პასუხისმგებელი, აი ამ ორ მეფობის, ესე იგი გარემოში, რომელიც საქართველოში გვაქვს, ახლა არის ორ მეფობა. ერთი ეს არის ბიძინა ივანიშვილი და მეორე არის პატრიარქი. სანამ არ დავარქმევთ ამას თავის სახელს, ამ ორმა ადამიანმა გასცა სანქცია იმაზე, აი ახლა ეს ადამიანი რომ ამ დღეშია. ჩვენ უყურებდით გუშინ რუსული იმპერიის მსახურ შავ რაზმელებს. გუშინ ქართული ეკლესია დაანგრიეს იმ სასულიერო პირებმა და იმ მოძალადეებმა, რომლებიც ძალადობდნენ ხალხს. ნუ გვატყუებენ, ნუ მანიპულირებენ რელიგიური თემებით და ეკლესიური თემებით. ჩეკისტები, რომელთაც ანაფორები აცვიათ, ნუ გვატყუებენ. ძველი ცეკას დროინდელი კაგებეს მიერ შერჩეული ეგრეთ წოდებული სასულიერო პირები. მედია მაშინაც იცრუა, როდესაც ძალადობაში ეკლესია დაადანაშაულა. სინამდვილეში საპატრიარქომ არაერთხელ მოუწოდა აქციაზე შეკრებილებს მშვიდობისა და ლოცვისკენ. სიტუაცია ნებათაღელვა ჩვენს ქვეყანაში არის საკმაოდ მაღალი და ჩვენ ყველამ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, გასაკუთრებით სასულიერო პირებმა, მაღალმა იერარქებმა, რომ ეს ნებათაღელვა დაცხრეს. როგორც იოანე ოქროპირი ბრძანებს ცოდვისაგან ადამიანის გამოსწორება ზალდატანებით გეკრძალებათ, იოანე ოქროპირი ბრძანებს ქრისტე იყო ჯვარცმული და არა ჯვარზე გამყრელი, ქრისტე იყო დევნილი და არა მდევნელი და ამიტომ ყველაფერი ჩვენ უნდა სიყვარულით უნდა დავძლიოთ. მოკლედ, ქართულმა ოცნებამ და სააკაშვილ ბუკერიებმა ამერიკელი ბატონ პატრონების ხელმძღვანელობითა და თანამონაწილეობით დაიწყეს შეტევა ეკლესიაზე. რა მიზანი ჰქონდა ამ შეტევას? ჯერ ერთი ეს იყო მორიგჯერ ეკლესიის ავტორიტეტის შებღალვა, რათა მრევლში დაითესოს უნდობლობა და რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოწყდეს დედა ეკლესიას. მეორე ეს იყო ეკლესიის დაშინების მცდელობა, რათა ეკლესიამ ხელი ვეღარ და აღარ შეუშალოს LGBT პრაიდს. მესამეც ეს იყო ეკლესიის დამორჩილების მცდელობა, რათა ეკლესიამ ვერ და არ გაწიოს წინააღმდეგობა და გადაიქცეს საკუთარი განადგურების პასიურ თვითმხილველად. ხდებოდა თუ არა ქართული ოცნების ხელისუფლება, ხდებოდნენ თუ არა სააკაშვილ ბოკერიები და რაც მთავარია, ხდებოდნენ თუ არა მათი ამერიკელი პატრონები, რომ ეკლესიაზე ესოდენ მასშტაბური თავდასხმა საზოგადოების გაბრაზებასა და უკურეაქციას გამოიწვევდა. რა თქმა უნდა, ხდებოდნენ. მაგრამ ჯერ ერთი ტყუილისა და ცილისწამების ნიაღვარი იმდენად დიდი იყო, რომ მან საზოგადოებაში ეჭვი და გარკვეული უნდობლობა მაინც დათესა. მეორე, ამ ეჭვის და უნდობლობის გამო საზოგადოების უმეტესი ნაწილი სახლში დარჩა. და მესამეც, ხელისუფლებამ დაახლოებით გათვალა საპროტესტო ტალღის მასშტაბები და თავისი ჭკუით ამ ყველაფრიდან პოლიტიკური დივიდენდების მოპოვება განიზრახა. და ახლა სწორედ ამაზე მინდა ვისაუბროთ. ზოგჯერ მეკითხებიან პატრიოტთა ალიანსმა, ანუ ჩვენ, 4 ივლისს რატომ დავნიშნეთ აქცია და არა 5 ივლისს? პასუხი აქ მარტივია. აქცია ჩვენ დავაანონსეთ მაისში. დავაანონსეთ ეკლესიის მხარდასაჭერად
ნინო წმინდისა და ფერის პანსიონატების მოსწავლეთა მხარდასაჭერად. Და როცა დავაანონსეთ ეს აქცია, LGBT Pride-ის კვირეული გამოცხადებულიც კი არისო. ჩვენ აქცია დავნიშნეთ 4 ივლისს, რადგან 4 ივლისი იყო კვირა დღე და დავნიშნეთ დღის 3 საათზე, რადგან მაშინ კომენდანტის საათის მოხსნაზე ლაპარაკიც კი არისო. მოგვიანებით კი 4 ივნისიდან მოყოლებული LGBT Pride-ი აცხადებდა, რომ კვირეულსაც მოაწყობს და მსვლელობასაც. თუმცა დეტალებს არ ამხელდა. 11 ივნისს ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა უმასპინძლა LGBT Pride-სა და LGBT მხარდამჭერ 15 პარტიას. შეგახსენებთ ამ პარტიებს. მიხეილ სააკაშვილის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ვახტანგ მეგრელიშვილის გირჩი, გიგა ბოკერიას ევროპული საქართველო, ზურაბ ჯაფარიძის გირჩი მეტი თავისუფლება, ხათუნე სამნიძის რესპუბლიკური პარტია, თამარ ჩარკვიანის კანონი და სამართალი, გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელი, მამუკა ხაზერაძის ლელო, თორნიკე ჯანაშვილის რეფორმერი, ელენე ხოშტარიას მოძრაობა დროა, ეკა ბესელიას სამართლიანობისთვის, ინო ბურჯანაძის ერთიანი საქართველო, თამარ კეკენაძის თავისუფალი დემოკრატები, კახა ოქრიაშვილის პროგრესი და თავისუფლება, ირაკლი ოქრუაშვილის გამარჯვებული საქართველო. 18 ივნისიდან ქართულმა ოცნებამ ახალ ხრიკს მიმართა. ერთის მხრივ ქართული ოცნების დეპუტატებიც და მინისტრებიც ღიად აცხადებდნენ, რომ LGBT Pride-ს დაიცავენ. მეორეს მხრივ კი ჯერ ქართული ოცნების დირექტორმა ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ პრაიდის ჩატარება მიზანშეწონილი არ არის. შემდეგ მსგავსი განცხადებები გააკეთეს თეა წულუკიანმა, კახა კალაძემ და ბოლოს უშუალოდ 5 ივლისს ირაკლი ღარიბაშვილმაც განაცხადა, რომ პრაიდის რუსთაველზე ჩატარება სამოქალაქო დაპირისპირებას გამოიწვევდა. ისე როგორ ფიქრობთ პრაიდის ჩატარებაზე, რა აზრი გაქვთ? მე მაქვს შემი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ და მე მგონია, რომ სრული კონტექსტის გათვალისწინებით ამ ადამიანებს უარი უნდა ეთქვათ ამ ღონისების ჩატარებას. რაც შეეხება ზოგადად პრაიდის კვირეულს, მე არ მიმაჩნია მიზანშეწონილად ამის გაკეთება, იმიტომ რომ არსებობს კონკრეტული ადამიანები, კონკრეტული ჯგუფები, რომლებმაც შეიძლება ეს არასწორად გამოიყენოს. დღეს დაანონსებული მარში და მარშის ჩატარება მიმაჩნია მიზანშეუძონლად. თუ რატომ ამას განმარტავ? დღევანდელი აქცია სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე შეიცავს. მოგეხსენებათ, რომ მოსახლეობის უმრავლესობის აღნიშნული აქციის ჩატარება არის მიუღებელი. საინტერესოა, რომ ამ განცხადებების პარალელურად 18 ივნისიდან 5 ივლისამდე თავად ქართული ოცნების დეპუტატებიც და მინისტრებიც გამუდმები დაცხადებდნენ, რომ LGBT Pride-ის ჩატარებას ხელს ვერავინ შეუშლიდა. სახელმწიფო ვალდებული არის დაიცვას თითოეული მოქალაქის უსაფრთხოება. ამაზე მეგონი კითხვის ნიშანი არ დგება. ვერასოდეს ვერ იქნება მოწონებული ძალადობა ან წახალისება ძალადობისკენ, ან თუნდაც პროვოკაციული ქმედებები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავიდან იქნას არიდებული ყველა სახის ძალადობა. მე ყოველთვის მხარს უჭერ კონსტიტუციით გარანტირებული უფლებების რეალიზებას. ყველა ადამიანის მნიშვნელობა არ აქვს, ვინ რა ნიშნით გამოხატავს აზრის გამოხატვის თავისუფლებას. ეს არის კონსტიტუციით გარანტირებული. ყველა შემთხვევაში პატივი უნდა უცეთ გამოხატვის თავისუფლებას, რომელიც პირებს აქვს. ეს ძალზედ მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი ის მთავარი ღირებულება, რასაც ეფუძნება ჩვენი თანამედროვე საზოგადოება. მეტიც, იგივე 5 ივლისს, როცა ღარიბაშვილმა პრაიდის ჩატარება რუსთაველის გამზირზე მიზანშეუწონლად მიიჩნია, ქართული ოცნების დეპუტატები პარლამენტში აცხადებდნენ, რომ პრაიდს დაიცავენ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რაღაც სხვა ადამიანის ქმედებები მოგწონს ან არ მოგწონს, ყველა ადამიანს აქვს მშვიდობიან გარემოში გამოხატვის და შეკრების თავისუფლება, ამიტომ ეს კიდევ ერთხელ გვაძლევს იმის ნიშანს, რომ აუცილებლად უნდა ვცეთ ამ ყველაფერს პატივი. მოკლედ, ქართულმა ოცნებამ იცოდა, რომ 4 ივლისს ჩვენი გუნდი, ანუ პატრიოტთა ალიანსი, ეკლესიის მხარდამჭერ აქციას ჩაატარებდა. ქართულმა ოცნებამ გათვალა, რომ ამ აქციაზე 8-დან 10000 კაცამდე მაინც მოვიდოდა და ცხადია ხდებოდა, რომ ეს, როგორც ყოველთვის,
სრულიად მშვიდობიანი აქცია იქნებოდა. დღეს 4 ივლისია და დღეს არის ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დღე. ამერიკელები უდაო დღესასწაულობენ და პატივს ცემენ საკუთარ დამოუკიდებლობას და კარგი იქნება. თუ ესეთივე პატივის ცემით მოეპყრობიან სხვის დამოუკიდებლობას. აბსოლუტურად ყველას ესმის დღევანდელ საქართველოში, რომ ეკლესიას ებრძვიან. მაგრამ ყველა ამაზე არ ლაპარაკობს. ყველა მიცის, ვინ ებრძვის ამ ეკლესიას. საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას ებრძვის ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის ფსევდოლიბერალური ორგანიზაციები. 72 ორგანიზაცია. საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას ებრძვის დღეს არსებული პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაცია უშუალოდ და სახელმწიფო დეპარტამენტიც. მიმდინარეობს ბრძოლა ქრისტიანობის წინააღმდეგ და კერძოდ საქართველოში ევროპის და ამერიკის ხელისუფლება ან სერიოზული ძალის და გავლენის მქონე პოლიტიკოსები ამაში პირდაპირ და ღიად მონაწილეობენ. ეს არის ფაქტი, რომელიც უნდა აღინიშნოს და ჩვენ მოვითხოვთ, რომ შეწყდეს ეს ბრძოლა. ჩვენი ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლაში უშუალოდ მონაწილეობს ქართული ოცნება. უშუალოდ მონაწილეობს ხელისუფლება. სააკაშვილი და ბოკერიები რომ მონაწილეობენ, ეს ახალი არ არის. ამაში მონაწილეობს ქართული ოცნების ტელევიზიები, იმედი, რუსთავი 2. Ну, გასაგებია სააკაშვილი ბოკერიას ყველა ტელევიზია. ყველა ებრძვის ეკლესიას და ჩვენ უნდა დავიცვათ ეკლესიები, თუ ეს არის იგივე რაც დავიცვათ ჩვენი საკუთარი თავი. მე მინდა ეხლა წავიკითხოთ ჩვენი დღევანდელი აქციის მონაწილეთა მიმართვა და მე გთხოვთ რომ ჩვენ ერთგვარად კენჭი ვუყაროთ ამ მიმართვას და გავავრცელოთ. ჩვენ 2021 წლის 4 ივლისის აქციის მონაწილეები თანხმდებით. პირველი, უნდა შეწყდეს ცილისწამება, შეტევა და თავდასხმა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაზე. ამ თავდასხმის მონაწილენი არიან ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოც, საელჩოც, სხვადასხვა ამერიკული ორგანიზაციებიც, თავად პრეზიდენტ ჯო ბაიდენის ადმინისტრაციაც და სახელმწიფო დეპარტამენტიც. ამავე თავდასხმის უშუალო მონაწილეა ქართული ოცნების ხელისუფლება და მათი ტელევიზიები იმედი და რუსთავი 2. ამავე თავდასხმის უშუალო მონაწილენი არიან სააკაშვილი ბოკერიები, მათი ტელევიზიები, მათი მხარდამჭერი არასამთავრობო ორგანიზაციები. კვლავ ვიმეორებთ, შეწყდეს თავდასხმა, შეტევა და ცილისწამება ეკლესიაზე, პატრიარქზე, ეპისკოპოსებზე, სასულიერო პირებზე. შეწყდეს შეტევა საპატრიარქოს სასწავლებლებზე. ეს სასწავლებლები კი არ უნდა დაიხუროს, არამედ პირიქით უნდა განვითარდნენ და უნდა გაძლიერდნენ. მეორე, შეწყდეს მიზანმიმართული ბრძოლა ეროვნული ცნობიერებისა და ქართული აზროვნების წინააღმდეგ. ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის სხვადასხვა სტრუქტურები, ზოგიერთი დეპუტატი, კონგრესმენი, სენატორი, სხვადასხვა თანამდებობის პირები და უწყებები მიზანმიმართულად უტევენ ქართველი ხალხის ეროვნულ ცნობიერებას, ქართულ ტრადიციებს, ადათწესებს, ქართულ აზროვნებას. საქართველოში შემოდის და ფსევდოლიბერალურ NGO-ებზე ნაწილდება ასეულობით მილიონი დოლარის ფინანსური რესურსი, გრანტები, ერთადერთი მიზნით ჩვენი ერის ისტორიული მიღწევების კრიტიკის და გაუფასურების, ეროვნული გმირების შეურაცხყოფის და ქართული ტრადიციების ფეხქვეშ გათელვის, ყოველგვარი ავტორიტეტის შეურაცხყოფის და წაშლის მიზნით. ჩვენ ვითხოვთ, შეწყდეს ეს მიზანმიმართული ძალადობრივი და სამართლიანი პროცესი. მესამე, გადადგეს ამერიკის ყოფილი ელჩის
Jankelis mier danishnuli sakhalkho damtsveli Nino Lamjaria. Daitsqos gamozieba sakhalkho damtsvelis da misi muadgilis tsilis mtsameblur gatskhadebebze da kmedebebze. Мат миер ნინოწმინდის პანსიონატის მოსწავლეთა დაშინების და ფსიქოლოგიური ზეწოლის ფაქტებზე და აქ არის ნინოწმინდის პანსიონატის კურსდამთავრებულები. ასევე ამ ბავშვების მოსყიდვის ფაქტებზე, რაც ჩვენი გადაცემის ეთერში გადაიცა, ეს კონკრეტული მტკიცებულებებია. მეოთხე, შეწყდეს LGBT-ს მასობრივი პროპაგანდა ჩვენს ქვეყანაში. შეწყდეს ქართველი ხალხისთვის LGBT პრაიდების თავსმოხვევა. შეწყდეს LGBT პრაიდების ლიდერების ჩართულობა და მონაწილეობა სკოლებისა და პანსიონატების მოსწავლეთა ბედის განსაზღვრაში. Ამ თავითვე მინდა აღვნიშნო, რომ ქართული ოცნება რეალურ წინააღმდეგობას არ უწევდა არც ამერიკა-ევროპის ელჩებსა და არც საერთაშორისო ორგანიზაციებს. მეტიც, სწორედ ქართულმა ოცნებამ შეუქმნა ილუზია LGBT Pride-ს, რომ LGBT მსვლელობა შესაძლებელი გახდებოდა, ანუ სწორედ ქართულმა ოცნებამ ყოველმხრივ წააქეზა LGBT Pride-ი. ამავდროულად ამერიკა-ევროპის ელჩების ზღვარ გადასულმა ჩარევამ და ქართული ოცნების არაადეკვატურმა რეაგირებამ ეკლესია იძულებული გახადა, რომ საჯარო ლოცვა დაენიშნა იგივე დღეს, ანუ 5 ივლისს. მესამე, ქართულმა ოცნებამ თავისი არაადეკვატურობით ყოველმხრივ წააქეზა ეკლესიის შეურაცხყოფის გამო ისედაც გაბრაზებული საზოგადოება. ფაქტობრივად, ნოყიერი ნიადაგი შეუქმნა ფიზიკურ დაპირისპირებას. ამგვარად, ერთის მხრივ ამერიკა-ევროპის ელჩებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების არამართებულმა მოთხოვნებმა, მეორეს მხრივ ქართული ოცნებისა და სააკაშვილბოკერიების ტელეარხების დაუსრულებელმა ტყუილმა, ცილისწამებამ და ფსიქოლოგიურმა ტერორმა, მესამეს მხრივ ქართული ოცნების მაპროვოცირებელმა და არაადეკვატურმა ქმედებებმა გამოიწვია 5 ივლისის უმართავი პროცესები და ფიზიკური დაპირისპირება. სამწუხაროდ გარდაიცვალა ტელეპირველის ოპერატორი ლექსო ლაშქარავა, რომელსაც მე პირადად ვიცნობდი და რომელთანაც ობიექტივის ჟურნალისტებს კოლეგიალური და თბილი ურთიერთობა აკავშირებდათ. ლექსო ლაშქარავას გარდაცვალებასთან დაკავშირებით მე ცოტა ხნის წინ მიმართვა გავავრცელე, რომელიც ახლა კიდევ ერთხელ მინდა შემოგთავაზოთ. მე და ჩვენი გუნდი გულწრფელად წუხვართ და განვიცდით,
ლექსოლაშ კარავას გარდაცვალებას. ჩვენ ვუსამძიმრებთ ლექსოლაშ კარავას ოჯახს, ახლობლებს და მათი ტკივილის თანამოზიარე ვართ. სამწუხაროა, რომ ლექსოლაშ კარავას სიკვდილის ირგვლივ სრულიად უტაქტო, უზნეო და მე ვიტყოდი არაადამიანური დისკუსია ვითარდება. სახეზეა მძიმე დაპირისპირება. ამავდროულად უნდა ითქვას, რომ შექმნილ ვითარებაზე უდაოდ პასუხისმგებელია ქართული ოცნება, რომელმაც 5 ივლისს ერთის მხრივ ვერ უზრუნველყო ჟურნალისტების და არამარტო ჟურნალისტების უსაფრთხოება, მეორეს მხრივ კი ბრალდებების ქარცეცხლში გახვია მართლმადიდებელი ეკლესია. სწორედ ქართული ოცნება დაუწვა სინამდვილეში LGBT ლობისტებს და მთელი ერთი თვის განმავლობაში ყოველგვარ მხარდაჭერას აღუთქვამდა LGBT პრაიდს, რამაც საზოგადოება სამოქალაქო დაპირისპირებამდე მიიყვანა. სწორედ ქართულმა ოცნებამ ტოტალურად გააკალბა არჩევნები და სრულიად დაუმსახურებლად საპარლამენტო ტრიბუნა მისცა LGBT პარტიებს, რომლებიც დამეთანხმებით არანაირად არ იმსახურებენ ქართველი ხალხის ნდობას. ამასთან ერთად შექმნილ ვითარებაზე პასუხისმგებლობას ვერ გაექცევიან ამერიკული და ევროპული ორგანიზაციები, რომლებიც თვეების მანძილზე ჯიუტად ითხოვდნენ LGBT პრაიდის ჩატარებას და არ ითვალისწინებდნენ ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილის კატეგორიულ წინააღმდეგობას. რაოდენ ტკივნეულადაც არ უნდა ჟღერდეს, უნდა აღინიშნოს, რომ ქართული ოცნებისა და სააკაშვილბო კერიების მხარდამჭერი ტელეარხები მუდმივად ბოლოთოების მანძილზე არაობიექტურად აშუქებდნენ მოვლენებს და ცილს წამებდნენ ეკლესიასა და სამღვდელოებას, რამაც ბოლოთოებში საერთოდ უმძიმესი კამპანიის სახე მიიღო. კვლავ და კვლავ უნდა განვაცხადოთ, რომ პოლიტიკური პროცესების თანდევი არანაირად არ უნდა იყოს ტყუილი, სიყალბე, უზნეო კულუარული გარიგებანი, შანტაჟი და ძალადობა. და ჩვენ გვინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადოთ, რომ შექმნილი ვითარებიდან ერთადერთი გამოსავალი არის უმოკლეს ვადებში დაინიშნოს ხელახალი საპარლამენტო არჩევნები. დამაფიქრებელია ქართული ოცნების პოზიცია უკვე 5 ივლისის შემდეგ. ერთის მხრივ ქართული ოცნება ეუბნება ამერიკა ევროპას. აი შეხედეთ, მოძალადეა ეკლესია, მოძალადეა ხალხი. და თუ არ იქნება ქართული ოცნება, საქართველო ამ მოძალადეების ხელში აღმოჩნდება და რუსულ ორბიტას დაუბრუნდება. მეორეს მხრივ იგივე ქართული ოცნება, იგივე ამერიკა ევროპას ეუბნება. ჩემი ბრძნული მოქმედებების შედეგად ქართველმა რადიკალებმა თავისი რეალური სახე წარმოაჩინეს, საზოგადოების ზიზღიც დაიმსახურეს და მხარდამჭერებიც დაკარგეს. მესამეც იგივე ქართული ოცნება, იგივე ამერიკა ევროპას ეუბნება, რომ მე ჭკვიანური მეთოდებით და ბრძნული ხრიკებით ნელ-ნელა ვანადგურებ რუსეთის აგენტებს, ანუ ქართველ მართლმადიდებლებს და ქართული ტრადიციების დამცველებს და ნელ-ნელა ვაშენებ LGBT საზოგადოებას. და მეოთხეც, იგივე ქართული ოცნება, იგივე ამერიკა ევროპას ეუბნება. მე პარლამენტი გავწმინდე ეროვნული ძალებისაგან და პარლამენტი გავავსე LGBT პარტიებით. ამიტომ ქართული ოცნება თქვენიანია, ფსევდოლიბერალიზმის მედროშეა და კავკასიაში თქვენი შეუცვლელი დასაყრდენია. ამ ყველაფრის დასტურად ქართული ოცნების ტელეარხები ღიად აგრძელებენ ეკლესიის ლანძღვაგინებას და შეურაცხყოფას. რატომ არ დაიბარეს სულ მცირე გამოკითხვაზე მაინც? დაკავებაზე არავი ლაპარაკობს. ძალადობრივი აქციის ორგანიზატორები და ის სასულიერო პირები, რომლებიც ბრბოს ადამიანების ჩაქოლვისკენ მოუწოდებდნენ. წარმოიდგინეთ, რომ ეს საქართველოს კონსტიტუციაა. მე ვარ ის მოძღვარი, რომელიც მრევლს მოუწოდებს, რომ მშვიდობიანი მოქალაქეები, ჟურნალისტები ჩაქონ.
აი ეს მოხდა ორ შაბათს. საქართველოს კონსტიტუცია თავზე გადაგვახილეს. ჩვენ თავის დავაცხადია გუერთებით ამ აქციას, ანუ მე პირადად ის აუცილებლად მივალდა, ჩემს კოლეგებს აუცილებლად ვნახავ და გამოუცხადებ სოლიდარობას იმ ძალადობის წინააღმდეგ, რომელიც ჩაიდინა სახელმწიფომ, ას ჩაიდინა ხელისუფლებამ და საპატრიარქომ მათ წინააღმდეგ. ეს ყველაფერი სასაცილო, ვერანაირად ვერ იქნება. ეს ყველაფერი სატირალია. აქ ნიშანდობლივი ისაა, რომ სააკაშვილი ბოკერიებიც იგივენაირად უძვრებიან ამერიკა ევროპას. იგივენაირად ეფიცებიან ერთგულებას. ოღონდ ერთი განსხვავებით. ისინი ქართულ ოცნებას დებენ ბრალს რუსეთის აგენტობაში და როგორც ჩანს, ვაშინგტონშიც და ბრიუსელშიც უფრო გავლენიანი პატრონები ყავთ, ვიდრე ქართულ ოცნებას. ამაზე მეტყველებს შემდეგი განცხადებებიც. ჯო უილსონი, რობ უიტმენი, ენ ვაგნერი, ალექს მუნი, დონ ბეიკონი, ჯეკ ბერგმანი, ნილ დანი, კლეი ჰიგინსი, რალფ ნორმანი, დენ კრენშოუ, ბრაიან სტაილი, მაიკლ უოლტსი, 13 კონგრესმენი ივანიშვილისათვის გადაადგილების შეზღუდვასა და ფინანსური სანქციების დაწესებას მოითხოვს. გეტყვით, რომ შეერთებული შტატების მთავრობის განცხადებები სახელმწიფო მდივნის განცხადების ჩათვლით არ არის ნაჩქარევად გაკეთებული. სანქციები ერთ-ერთია იმ უამრავ ინსტრუმენტ შორის, რომელიც გვაქვს. ამ ყველაფრის პარალელურად 15 LGBT პარტია და მათი ტელეარხები და NGO-ები დღენიადაგ მიტინგებს მართავენ და ეს მიტინგები თვალნათლივ მეტყველებს იმაზე, თუ ვის რამდენი მხარდამჭერი ხავს და თვალნათლივ მეტყველებს არჩევნებში ვის რამდენი ხმა მოპარეს. ეს პატრიოტთა ალიანსის აქცია, რომელიც 4 ივლისს რუსთაველის გამზირზე ოპერასთან კადეტთა კორპუსის წინ გამართა. 40 გრადუს სიცხეში ამ მიტინგს 8-დან 10000-მდე ადამიანი ესწრებოდა. ეს კი იგივე რუსთაველის გამზირზე, პარლამენტის წინ 6 ივლისს გამართული აქცია, რომელიც 15-მა LGBT პარტიამ გამართა და რომელსაც დაახლოებით 3000 კაცი დაესწრო. ესეც 15 LGBT პარტიის მიერ ჩატარებული აქციაა 17 ივლისს. კადრებში თქვენ თავად ხედავთ, რომ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია თითქმის ცარიელია. ამ ვიდეო მტკიცებულების შემდეგ მე კვლავ საჯაროდ ვეკითხები ქართულ ოცნებას. როგორ ხდება, რომ 3% იღებს ჩვენი პარტია, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, რომლის აქციაზეც 40 გრადუსიან სიცხეში 8000 კაცზე მეტი მოდის და ამავდროულად 40%-ზე მეც თურმე იღებს 15 პარტია, რომელთა ერთობლივ აქციებზეც 3000 კაციც ვერ იკრიბება? ამ კითხვას იმიტომ ვსვამ, რომ ჩვენ ყველამ ერთად გავაცნობიეროთ. ქართული ოცნება დიდი ხანია გადაიქცა ნაციონალურ ოცნებად. ქვეყანა ხელში ჩაიგდეს მოღალატე და უზნეო მედროვეებმა. ჩვენ, მეგობრებო, უნდა გამოფხიზლდეთ და თავიდან მოვიცილოთ ეს მოღალატეები. ხოლო ღალატის კიდევ ერთი დასტურია 2-ოდე დღის წინ მომხდარი აი ეს ამბავი. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები რომ გაყალბდა, ამას არავინ უარყოფს. სააკაშვილ ბოკერიას ირგვლივ გაერთიანებულმა პარტიებმა განაცხადეს, რომ პარლამენტში არ შევლენ და ერთობლივ დოკუმენტს მოაწერეს ხელი. არჩევნების გაყალბებიდან ერთ თვეში ერთმანეთისგან დამოუკიდებლად სააკაშვილ ბოკერიების ირგვლივ გაერთიანებულმა პარტიებმა და პატრიოტთა ალიანსმა უარი თქვეს პარლამენტში შესვლაზე. ქართულმა ოცნებამ სააკაშვილ ბოკერიების ირგვლივ გაერთიანებული პარტიების განცხადებები არ დააკმაყოფილა და ისინი პარლამენტში დატოვა. პატრიოტთა ალიანსის მოთხოვნა კი დააკმაყოფილა. ეს კონსტიტუციის უხეში დარღვევა იყო. ქართულ ოცნებას ან ყველა მოთხოვნა უნდა დაეკმაყოფილებინა, ან არც ერთი. საინტერესოა, რომ სააკაშვილ ბოკერიების ირგვლივ გაერთიანებულ პარტიებს ეს ქმედებები არ გაუპროტესტებიათ. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ სააკაშვილ ბოკერიების ირგვლივ გაერთიანებულ პარტიებს პარლამენტი არ დაატოვებინა, ეს პარტიები პარლამენტის ხდომებს მაინც არ ესწრებოდნენ. 6 თვის თავზე, კანონის სხვა მუხლების მოთხოვნით, ქართული ოცნება ვალდებული იყო ამ დეპუტატების საპარლამენტო მანდატები გაეუქმებინა, მაგრამ კვლავ კანონის უხეში დარღვევით ქართულმა ოცნებამ სააკაშვილ ბოკერიების დეპუტატების მანდატები არ გააუქმა, რასაც სააკაშვილ ბოკერიების დეპუტატები კვლავ კმაყოფილებით შეხვდნენ.
18 ივლისს საბოლოოდ გაშიშულდა გარიგება ქართულოსნებასა და ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას შორის, რომელთა მიზანიც ეროვნული ძალებისგან პარლამენტის საბოლოოდ დაცლა იყო. სწორედ დღეს ამ გადაცემაში მინდა შევაჯამო ქართული ოცნების 9 წელი. Რა არის ეს 9 წელი? როგორი 9 წელიწადია? Პირველი, ამ 9 წელიწადში სააკაშვილ ბოკერიები, რომლებმაც მთელი ქვეყანა ციხედ გადააქციეს, რომლებიც ციხეებში ადამიანებს აუპატიურებინებდნენ, რომლებიც ციხეებშიც და ქუჩაშიც ადამიანებს დაუნდობლად კლავდნენ და რომლებიც 9 წლის წინ გარეთ ვერ გამოდიოდნენ და კაფეში ვერ შედიოდნენ. აი ეს ადამიანები ბიძინა ივანიშვილის ღალატის შედეგად პარლამენტში შედან, მიტინგებს აწყობენ და ხელისუფლებაში დაბრუნებისთვის იბრძვიან. მეორე, ამ 9 წელიწადში ეროვნული ძალები, რომლებიც თავდაუზოგავად ებრძოდნენ სააკაშვილის რეჟიმს და რომელთა მხარდაჭერასაც ბიძინა ივანიშვილისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა, მართალია თავად ივანიშვილი ამას არ აღიარებს, აი სწორედ ამ ეროვნულ ძალებს გამოუცხადა სინამდვილეში 9 წლიანი ომი ბიძინა ივანიშვილმა. ეროვნულად მოაზროვნე ადამიანები ივანიშვილმა ქართული ოცნებიდან სრულად განდევნა. ხოლო კობახიძე, რომელმაც არ იცის რა არის ეროვნული ცნობიერება, პირიქით აღაზევა. დიდი ხანია ივანიშვილი იბრძვის ჩვენი პატრიოტთა ალიანსის გასანადგურებლად. ჯერ ვერ გაგვანადგურა, მაგრამ იმედს არ კარგავს. მესამე, ამ 9 წელიწადში ბიძინა ივანიშვილმა ხალხს არაუსრულა არც ერთი დაპირება. ჩამოაყალიბა სრულიად ყალბი და LGBT პარტიებით გაჯერებული პარლამენტი. არჩევნები კომერციულ სპექტაკლად გადააქცია. შექმნა სასამართლო, სადაც სამართალს ვერასდროს იპოვი. ააყვავა ტელევიზიები, რომლებსაც მოსახლეობა ყოველდღიურ ფსიქოლოგიურ ტერორსა და ყოველდღიურ შეურაცხყოფაში ყავთ. დანიშნა მთავრობა, რომელიც ხალხს აშიმშილებს და დღეს საქართველოში შიმშილით ბევრად მეტი ადამიანი კვდება, ვიდრე სხვა დაავადებებით. ამ 9 წლის მანძილზე ბიძინა ივანიშვილმა ცილის წამებისა და ტყუილი ბრალდებების ქარცეცხლში გახვია მართლმადიდებელი ეკლესია და ყველანაირად შეუწყო ხელი მრელში უსაფუძვლო ეჭვების და უნდობლობის დათესვას. ამ 9 წელიწადში ბიძინა ივანიშვილმა ყველა ღონე იხმარა, რათა ქართველ ხალხში გაქარწყლებულიყო ეროვნული ცნობიერება, ქართული აზროვნება, სამშობლოსადმი სიყვარული და ღმერთისადმი რწმენა. ამ 9 წელიწადში ბიძინა ივანიშვილმა თავისი ფული შესანარჩუნებლად და ამერიკა ევროპის გულის მოსაგებად ქართველი ხალხი და ქართული სახელმწიფო ფაქტობრივად საკუთარი ფულის მძევლად აქცია. ამ 9 წლის განმავლობაში ამერიკა ევროპის გულის მოსაგებად ბიძინა ივანიშვილმა ძალღონე არ დაიშურა, რათა საქართველოში აღიზარდოს ვითომ მრავალფეროვანი ადამიანი, რომელიც სინამდვილეში საკუთარ ვინაობაში დაეჭვებული და გაურკვეველი ადამიანია. ყოველივე ამის შედეგად ქართველმა ხალხმა ყველაფრის იმედი დაკარგა. ადამიანებს ცხოვრება აღარ უხარიათ. ქართული ოცნება კი გვიმტკიცებს, რომ ჩვენი ცხოვრება გაუმჯობესდა. მე ირმა ინაშვილი ვარ, ეს ჩემი საავტორო გადაცემა, სტუდია ნომერი 8. დღეს ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. ერთმანეთ შევხვდებით მომავალ ოთხშაბათს. ახლა კი დიდი პატივისცემით გემშვიდობებით. ნახვამდის.